გოგო სახელად ნინო ვაშინგტონში პირველად მღერის. ინდი მუსიკის ცნობილი კლუბის ჯიფსი სალის სცენაზე მის გვერდით საკონცერტო და ცხოვრების პარტნიორი პაბლო გორდი დგას. ჩემი სტილი უფრო სპეციფიურად ჯაზად არ ითვლება. ანუ ეს უფრო ინდი და სოული და ჯაზის და მსოფლიო მუსიკის კომბინაცია. მე საერთოდ თავიდან დავიწყე როგორც ჯაზ მუსიკოსი, უფრო მანუში ფრანგული ჯაზი, ესეთი იმპროვიზატორული სტილის მიმართულებით, მაგრამ მე მივხვდი რომ ჩემთვის საკმარისი არ იყო ეს, მინდოდა რომ ჩემი მუსიკა მეწერა, მინდოდა რომ მე მღერა სხვადასხვა ენებზე. ეს უკვე მსოფლიო მუსიკას მოიცავს. მსოფლიო მუსიკას რა თქმა უნდა ჯაზის ელემენტები აქვს. ამერიკაში მშობლებთან ერთად 18 წლის წინ ჩამოვიდა. მას შემდეგ იყო კლასიკური მუსიკა, ჯაზი, პანკი, მსოფლიო მუსიკა და ბევრი ექსპერიმენტი. ამაღამ ინდი მუსიკის კლუბში უკრავს. როგორც თვითონ ამბობს, ეს საუკეთესო ადგილია ეკლექტური მუსიკოსებისთვის. მე ეს გადაიზარდა იმის მოთხოვნაში, უფრო რაღაც პროტესტის და პანკ-როკის ელემენტების ყოფილიყო. ამასთან ერთად უფრო მეტი ხალხი, ვინც უფრო ფანკს უკრავდა, ეს იმათთან დაიწყე დაკვრა და ეს ავტომატურად რაღაც ევოლუცია იყო თავის თავად. და მე რაღაც მომენტში გადავწყვიტე, რომ ყველა ძალიან კარგად მესწავლა ხელობა თვითონ სიმღერის. და იმისთვის, რომ ყველაზე კარგად მესწავლა, გადავწყვიტე კლასიკა მესწავლა. და მამამ უფრო რაღაცნაირი საფუძველი შემიქნა იმისთვის, რომ ყველა ფერი გამეკო. პაბლო 4 წლის წინ ჩიკაგოში გაიცნო. ყველაფერი პაბლოს მიერ ნინოს ფეისბუქის გვერდის მოწონებით დაიწყო. ეს შესანიშნავია, არაჩვეულებრივი მუსიკოსია. მე ჩიკაგოში დავიბადე და გავიზარდე, ბლუზით გარშემორტყმული. როცა ნინოსთან მუშაობა დაიწყე, ერთმა მეგობარმა მთხოვა მისთვის ამეხსნა, როგორი გოგო იყო ნინო. მათ მაშინ ერთმანეთი ნანახი არ ხავდათ. უთხარი წარმოიდგინე, რომ მოვიტაცე ბილი ჰოლიდეი და ის პანკად ვაქცია. ასეთი გოგოა ნინო. მის ხმას და შესრულებას ხშირად ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული სტილის მომღერლებს ამსგავსებენ, როგორიცაა ბილი ჰოლიდეი, ბიორკი ან მია. ის ძალიან მახსენებს ბილი ჰოლიდეის, განსაკუთრებით მის ახალგაზრდობას. ამავდროულად მას ბევრი სხვა მონაცემი უწყობს ხელს. ის უნიჭიერესი მუსიკოსია, უნიკალურ მუსიკას ქმნის, არც მთლიანად ამერიკულია, არც ქართული, უნივერსალურია. ეს არის ნინო. მის შესრულებაში ყველაზე მეტად ის მრავალფეროვნება მოსწონთ, რომელსაც ნინო ჯაზის, პანკის, სოულის შერწყმით და ქართული ხმით აზავებს. ძალიან სასიამოვნო, ძალიან საინტერესო თქონდა სხვადასხვა სტილი ერთად შერწყმული, ქართული სიმღერა, მაგრამ თავისი მუსიკალური განხევი გაგებით. ამიტომ ჯამში დამომეწონა, ამერიკელ მეგობრებს მომიყვანე, ქართველებს აქვეყავეთ და ძალიან სასიამოვნო საღამო იყო. გოგო სახელად ნინო ამერიკის ქალაქების კლუბებში უკრავს და როკის, პანკის თუ სოულის თანხლებით ამერიკელ მსმენელს ქართული სიმღერების მისეულ ვარიაციებს თავაზობს. ძალიან მრავალფეროვანი გემოვნება აქვს ამერიკელ მსმენელებს და ჩემთვის ძალიან საინტერესოა რომ შევთავაზო მათი გაგებისთვის ადვილად ახსახმელი, მაგრამ ამავე დროს შთამაგონებელი ვერსიები იმისი, რაც თქვათ, მე შთამაგონებ. ნანა საჯაია, გიამელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.